გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, დღეს პარასკევია, აპრილის თვის ბოლო გადაცემა მაქვს და მინდოდა გასული თვის მოვლენების ერთგვარი შეჯამება გამეკეთებინა. დიახ, მინდოდა. მაგრამ მე ვიფიქრე, რა საჭიროა მეთქი. არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ მომხდარა. არც ისეთი და არც ასეთი. პოლიტიკური ცხოვრება ხომ ზღვასავითა, ხან წყნარი სიო არხევს მის ტალღებს, ხან სრული შტილია და ხან კი ცხრა ბალიანი შტორმი. რა ხატოვნად ვთქვია რა, მაინც მეტყობა, რომ ბავშვობაში მარინისტულ ლიტერატურას კითხულობდი. ჟულ ვერნს, ჯეკ ლონდონსა და ნოვიკოვ პრიბოის. მოგლეთ, ადრია ჯერ რამე დასკვნის გამოტანა, ჩვენ წინ კიდევ ბევრი შეხლა შემოხლა და ბრძოლა გველოდება. თუ ამის ნებას უფალი მომცემს, სეზონის ბოლოს შევაჯამებ იმას, რაც ხდებოდა ჩვენ ირგვლივ ერთი წლის მანძილზე. ახალ კი საქმე. საქმე კი ისაა, რომ კითხვები არ მელევა. დიახ, სანამ კითხვების მარაგი არ მომეწურება, შედეგებზე ლაპარაკი რთულია. და რაც მთავარია, ამ კითხვებზე პასუხები მინდა მივიღო. მაგალითად, რატომ არ უნდა გიხაროდეს ქართველი მძლეოსნის ლაშა ტალახაძის მეშვიდე გამარჯვება ევროპის ჩემპიონატზე? გიხაროდეს და გეამაყებოდეს, რომ ეს სრულიად უნიკალური სპორტსმენი საქართველოს მოქალაქეა და ჩვენი ქვეყნის სახელით გამოდის სხვადასხვა საერთაშორისო შეჯიბრზე. თანაც, როდესაც გამოდის და როდესაც აჯილდოებენ, არავითარ პოლიტიკურ განცხადებებს არ აკეთებს. აი, ისეთ განცხადებებს, რაც ნაცებს გულში ხვდებოდეს. Ну, მაგალითად, როდესაც მას მორიგ ოქროს მედალს კიდებენ, ამ დროს ის რეჟიმის გასამართლებას არ ითხოვს. არ ითხოვს ნაცური მოძრაობის აგრძელვას და ნაცების ფსევდო მომაგდავი ლიდერის ვივა მედიდან რუსთავის ციხის კარცერში გადაყვანას. მთელი მსოფლიოს გასაგონად ამას არ ითხოვს. ადამიანმა ჩვენი ქვეყანა ასახელა და მადლობის მეტი რა გვეთქმის? ხო და რატომ უნდა აღიზიანებდეს ამ დიდებული ადამიანის გამარჯობა ვის სრულიად სანაცეც? დიახ, რატომ? ვინმეს აქვს ამ კითხვაზე პასუხი? რასაკვირველია, თუ შენი ქვეყანა გეზიზღება, თუ ხარ ქვეყნის მტერი და მავნებელი, მაშინ ლაშა ტალახაძის გამარჯვება შენთვის მახვილის ჩარტყმაა გულსა და კუჭში. მაგრამ თუ კი ასეთი ადამიანი ხარ და ამავე დროს ამ შენი მზაკრული აზრების ხმამაღლა გახმოვანებასაც არ ერიდები, მაშინ სულელიც ყოფილხარ. დიახ, სულელი ხარ თუ კი ამბობ, რომ არ გიხარია ტალახაძის გამარჯვება მხოლოდ იმიტომ, რომ ის მარად მომაკვდავი მიშას მხარეს არ დგას. და აქედან რა გამომდინარეობს? მხოლოდ ის, რომ უსამშობლო კაცი ხარ და მეტი არაფერი. ანდა უფრო უარესი, შენი სამშობლოა მიშა. რა უბედურებაა ხახნა, ეს რა გველები გაგვიზრდია უბეში. გეფისებით, თუ კი ვინმე ნაცი სპორტსმენი, ლიტერატორი, მეცნიერი საერთაშორისო ასპარეზზე რამე წარმატებას მიაღწევს, რა განა მე მის ლანძღვას დავიწყებ? რასაკვირველია, არა. დარწმუნებული ვარ, არც თქვენ დაიწყებთ და არც ის ჩვენი ახლობლები, რომლებიც რაღაც საპატიო მიზეზის გამო დღეს ჩემს გადაცემას ვერ უყურებენ. მოგლეთ, ერთს ვიტყვი, მეგობრებო. უფრო სწორედ გავიმეორებ ერთ აზრს, რომ 34 წლის წინ, როდესაც ჯერ კიდევ კრემლი მართავდა ჩვენს ქვეყანას, მაშინ საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკის მოსახლეობა გაცილებით უფრო ერთსულოვანი და ერთ მუშტად შეკრული იყო, ვიდრე დღეს, როდესაც დე იურე ვართ თავისუფალნი. და რა გამოდის? ისევ ერთად რომ შევიკრათ, ერთმანეთის სიხარული გვიხაროდეს და ჭირიკი გვაწუხებდეს, ამისთვის აუცილებლად ვინმე ისევ უნდა დაგვიპყროს? ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია.